და ჩვენი დღევანდელი თემა არის გოგოებო და ბიჭებო ფაშენ ვიკი თბილისის მოდის კვირეული რომელიც დაიწყება ძალიან მალე იწყება სხვა და შორის რუსკას ქონია გამოცდილება და გამოსულ კი დათუნა სულიკაშვილის ჩვენებაზე გამოვედი ერთხელ და უკანასკნელად დატო რაც რა არის ჩემი ხო დისკომფორტია ხო საოცარი დისკომფორტი როდესაც უნდა უნდა გამოიარო და სხვა რაღაცები შეიძლება რომ იქნებაცები გაართული რომ უნდა უნდა გაიარო რაღაცა სხვა რაღაცები ზედმეტად მარტივი ამ სახიობისთვის ალბათ ხო არა რთული რთული ამ ყველაფერს იმდენად მარტივია რომ რთულია და სწორად უნდა გაიარო და რაღაც ანუ ძალიან რთულია მადლობა მოგესალმებით ესეთი ადვილი საქმე ყოფილა ჩვენ ველოდებით სტუმარი ჩვენი სტუმარი იქნება თაკო ჩხეიძე თბილისის მოდის კვირეულის დამფუძნებელი რომელიც უცოტა ხანში შემოგვიერთდება წამოიშალე ხო არ ჰა ერთად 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 არა ერთად არა ჩემ ადგილს დავიკავებ რომელიც წამართვი დღეს თაკო გამარჯობა როგორ ახა შენ კარგად მადლობთ თაკო გამარჯობა საჯექიმ ლამაზი ხარ სულ ხარ არის სულ ლამაზი ყოველთვის როგორ ხარ კარგად თქვე კარგად დაიწყო უკვე მზადება და ციებცხელება რა ეტაპია ბოლოში გავდივართ ციებცხელების და მზადების ასე ვთქვათ ბოლო დღეები გვაქვს იმიტომ რომ ორშაბათს იწყება მოდის კვირეული და ცოტა გადაღლილები ვართ მაგრამ არა უშავს რაღაცა ისეთი სრულ ენთუზიაზმით და მოლოდინით ველოდებით ყველა ნახოთ ჩვენი ქართველი დიზაინერების კოლექცია. თაკ როგორც ვიცი რაღაცა ბევრი სიახლე იქნება ამ მოდის კვირეულზე და რა იქნება შეგიძლია წინასწარო რაღაცები მოუყვე ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში ის რომ ძალიან ბევრი სტუმარი ჩამოდის. საერთაშორისო პრესის წარმომადგენლები და მყიდველები, ბაიერები, სადღაც 40-მდე ადამიანი ყავს სიაში. ამაში დიდი წვლილი მიუძღვის ტურიზმის დეპარტამენტს. ასევე, რაც შეეხება სიახლეს, პირველ რიგში, მეორე რიგში. ადგილმდებარეობას თუ განვიხილავთ, იმიტომ რომ ყოველთვის ვცდილობთ რომ რაღაცა არ გამეორდოთ ერთ ადგილას არ შევატაროთ. სადღაც ორიგინალური ადგილები რა შეიძლება. ძალიან ორიგინალური ადგილი შეირჩა ამ ეტაპზეც, მეიდან ჯგუფთან ერთად, მათ ყოველთვის რაღაცნაირად გადანახული აქვს ხოლმე თბილისის მოდის კურეულისთვის. განსაკუთრებული ადგილი. ეხა ვატარებთ დიზაინ ცენტრი არის ესეთი, პლეხანოვზე, აღმოშენებულის გამზირზე, ჯერ მე მგონი კარაფერი არ ჩატარებულა და ძალიან საინტერესო გარემოა, ძალიან კარგია, ყოველფერს იქ ვათავსებთ, ანუ ძირითად ჩვენებებს, ასევე შოურუმებს, მასტერკლასების ოთახი ცალკე იქნება, ლაუნჯი მოეწყობა, ანუ რაღაცა ცენტრი შეიქმნება მოდის. ხო, მასტერკლასები, ანუ ყველა ჩვენება იქ ჩატარდება, თუ იქნება კონკრეტული სხვა ადგილები, სადაც სამი დიზაინერი აკეთებს სხვადასხვა ადგილას, ანუ კი არეშიძის ჩვენება იქნება ბიბლიოთეკაში, თამუნა ინგოროყვას ჩვენება იქნება თბილისის რუმში და ავთანდილის ჩვენება იქნება შატო მუხრანში. რამდენი ქართველი დიზაინერი მონაწილეობს წლევანდელ კურსში? ვინმე თუ დაგემატათ ახალი, ვისაც არ მიუღია მანამდე მონაწილეობა. 20-მდე ქართველი დიზაინერი იღებს მონაწილეობას, როგორც ეს ნიუკამერების ჩათვლით? არა. ეს ძირითადად ჩვენებებს გულისხმობ, ну, ყველასათვის ცნობილი დიზაინერები იღებენ მონაწილეობას, ასევე რამოდენიმე ყოს, რომელიც ასე თქვა ახალბედა დიზაინერია, მაგალითად აი წინა სეზონის ნიუკამერის გამარჯვებული თამთა შინდელიშვილი წელს უკვე სრული კოლექციით წარდგება, ასევე ესეთი ახალ თამთა იყო მე მგონი ჩვენი წინა სეზონის თომარე. ასევე ტაციანა მეფარიძე არის ახალი დიზაინერი, პირველად აკეთებს ჩვენებას. ნიუკამერებს რაც შეეხება, ეს კიდევ ცალკე ღონისძება იქნება. წელსაც არის ხო? და ახალბედა დიზაინერი მიიღებს ამ კონკურსში მონაწილეობას. და შემდეგ გამარჯვებული უკვე მომდევნო თბილისის მოდის კვირეულზე სრულ კოლექციას წარადგენს. ეს არის მთავარი პრიზი, მე მგონი. ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრიზი, ჟიური იქნება უცხოელებისგან შედგენილი და ძალიან კარგი პრიზები იქნება. ასევე ხაზი მინდა გაუსვა სიახლე არის ის, რომ გვექნება ძალიან კარგი შოურუმები დილიდან საღამომდე, ექნება ყველა შესაძლებლობა მოვიდეს ამ შოურუმში, ქართველი დიზაინერების ტანსაცმელები დაათვალოს და შეიძინოს. აქ იქნება აქსესუარები და კოლექციები სეზონური შემოდგომა. ეს იქნება 2015 წლის შემოდგომა. ეს იქნება გაზაფხული? არა, ეს შოურუმები იქნება 2014 წლის ეხლანდელი შემოდგომა, ზამთრის კოლექციები, ვისაც უნდა რომ თქვა ეხა შეიძინოს და რა შეიძლება მასტერკლასებს წელსაც ჩატარდება ხო? კი, მასტერკლასები ჩატარდება. მასტერკლასების ჩატარებას ზრუნავს თბილისის მერია.
29 ოქტომბერს გამართება ორი მასტერკლასი, ძალიან კარგი დაკავემი და რაღაც თქვა რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია დაესწროს არის უფასო და ყოველთვის თავისუფალია, ვისაც აინტერესებს მომავალი სეზონის ტრენდები და ასევე ვისაც აინტერესებს ფეშენ ბლოგერობა ვისაც უნდა და ვისაც აინტერესებს მოდის ჟურნალისტიკა, ასე ვთქვათ, მათთვის ჩატარდება ძალიან კარგი მასტერკლასი. რა მდგომარეობა ამხრივ საქართველოში, რამდენად აქტიურობენ მოდის მოყვარული ბლოგერები? იცით, აი ფეშენ ვიკთან ერთად განვითარდა ეს ნაწილიც, მინდა ვთქვა, წამოვიდნენ ქართველი ბლოგერები და ძალიან კარგია. სხვათაშორის წელსაც ბლოგერები აქტიურად იმუშავებენ თბილისის მოდის კვირეულზე და სმენელს მკითხველს უფრო სწორად ამ უმწრომ ინფორმაციას მიაწვდიან, თუ როგორ ჩაიარა ამა თუ იმ ჩვენება. მე როგორც ვთქვი, რომ პრესტურებიც გექნებათ ჩამოსული პრესის წარმომადგენლებისთვის და როგორი გეგმა გაქვთ შედგენილი? ტურიზმის დეპარტამენტი იღებს თავის თავზე პრესტურს უცხოელი სტუმრებისთვის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში თბილისის დათვალიერება და მცხეთის და ასევე ერთი დღე იქნება სიღნახში მათი გასეირნება. ანუ ჩვენი პრინციპში მიზანია ეს რომ რაერთგვარად რაღაცა ქვეყნის პოპულარიზაცია, იმიტომ რომ ისეთ პრესის წარმომადგენლები როგორებიც ჩამოდი, როგორებიც არის Harper's Bazaar-ი, როგორებიც რავი ძალიან ბევრი გამოცემა ხოლმე ვერ ჩამოთვლი, მათთვის მნიშვნელოვანი და აღმოჩენა არის ხოლმე ხშირად რომ ვაუ, სად ვარ თბილისი, საქართველოს რა კარგი ქვეყანა, როგორ სტუმართ მოყარა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ ესეც გვაქვს რაღაცნაირად გათვლილი რომ გვინდა რომ ნახონ ჩვენი ლამაზი ქვეყანა და ლამაზი ქალაქი. რეალურად როგორი შედეგი მოაქვს ხოლმე მათ ჩამოსვლას თბილისის მოდის კვირეულზე? იბეჭდება სტატიები ჩვენ შესახებ თბილისის მოდის კვირეულის შესახებ და კიდევ აი რა ხდება, რა რეალური შედეგები არის ხოლმე მათ ჩამოსვლაზე? პრესას რაც შეეხება, იბეჭდება თბილისის მოდის კვირეულის შესახებ და იბეჭდება კონკრეტული დიზაინერების შესახებ, ვინც მოიწონებათ, ხა ჩვენ ესე ყველასე ალბათ ვერ დაწერენ, მაგრამ თავიანთ ფავორიტებზე აუცილებლად აკეთებენ რაღაცა სპეციალურ გამოყოფენ ესე ხომ ფავორიტებს და შემდეგ. ძალიან კარგია ეს პოპულარიზაციისთვის, როგორც მოდის კვირეულის, ასევე ქართველი დიზაინერების აუცილებელი კომპონენტიცა. ჩვენ ცოტა ხანში შემოგვიერთდება დიზაინერი გვანცა ჯანაშია და ჩვენი მაყურებელიც თვითონ დაინახავს თუ რა ტრენდები არის მოსალოდნელი მოდის მოყვარულებს განსაკუთრებით ეხებათ. აი სტუმარი შემოგვიერთდა ნუკა, ისევ შეგხვდათ ძილა. ნუკა შეგიძლია კართან დადგეს. დღესთან ბევრი სტუმარი. დღესთან დღე მე ვაღებ. გამარჯობა. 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 აი დავბრუნდი თაკოსთან. თაკოსთან. მოდი გვანცას პირველ რიგში ვკითხოთ, როგორი ტრენდებია, რა უნდა ჩავიცოთ, რა ფერები, რა სტილი არის მოდაში დარჩენილი შემოდგომის და ზამთრის განმავლობაში, რას გვირჩევ. და შემდეგ გადავიდეთ კონკრეტულად კოლექციაზე. მოდის კვირეულზე. ტრენდები უამრავია, გააჩნია რომელი დიზაინერებისთვის ვინ რას გამოიყენებს. ხო, მაგრამ ხოლმე რაღაცა საერთო რაც? კი, ალბათ არის საერთო. სეზონის განმავლობაში ყოველას აერთიანებს. კი, ალბათ აერთიანებს. ალბათ მე გამოვყოფდი რამდენიმე ფერს და ეს არის მუქი ბორდო, ისეთი პასტელური ცისფერი, ბანდისფერი, ესეთივე. ამ ფერებს ალბათ გამოვყოფდი შავს და თეთრს. ეს ალბათ არის ტრენდი. დანარჩენი არის ძალიან მრავალფეროვანი, ამაზე ბევრი შეიძლება ისაუბრო, მაგრამ აბსოლუტურად ყველა დიზაინერი სხვადასხვანაირად გამოიყენებს ამ ტრენდებს მოცემულს და აი ესე. აი მკვეთრი სიახლე რაც შეიძლება ჩვენს ჩაცმულობაში შევიტანოთ აი შემოდგომა ზამთარში. ხო არის ხოლმე რაღაცა გასულ წლებში იყო რაღაცა რკინის მეტალები შემოვიდა რაღაცა დამატებით ისეთი უხეში სიახლეები. თუ არის აი ეხლა რაღაცა ესეთი მკვეთრი სიახლე? ეტყობა რაღაც აბსტრაქტური საუბარი გამომდის მე მაინც, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია კონკრეტულად კოლექციის ადამიანს აცვია ინდივიდუალურად. ხო, ეს მიყვარს, როცა ინდივიდუალურად აცვია და ესე განსაკუთრებულად ტრენდების მიხედვით არ არის აწყობილი. მომწონს ეს ტენდენცია, სხვათა შორის, შესაძლოა კონკრეტულ ადამიანს კონკრეტულად არგებ რაღაცას და ხო, მე ვფიქრობ, რომ თუ გაინტერესებს, დაესწარით ჩვენ მასტერკლასს. აუ, ამოცემოთ საინტერესო. იმიტომ რომ ტრენდები განიხილავენ ფერებს. ხო, ეს მოდის პროფესიონალურად, შემდეგ დიზაინერი იღებს ამ ტრენდებს, რომელიც ჩვენ ძალიან დიდი ხანი შეხედავთ და ვწავლობთ ამ ტრენდებს და იმის მიხედვით უკვე ვიღებთ და ჩვენ კოლექციისთვის ვქმნით და ვაწყობთ უკვე რომელი გვინდა, რა ხაზები გვინდა, რა
სილუეტები გვინდა, მე ვიცი მაგალითად ჩემ კოლექციაში. ხო, აბსტრაქტული საუბარი რომ არ გამოგვიდეს, ჯობია რომ კონკრეტულად თქვა თქვენს კოლექციაზე მაგრამ. მე ვიცი ჩემ კოლექციაში რა არის ჩემი ტრენდი და რა გამოვიყენე, რა ფერები მაქვს და ნაკარგებზე მაქვს აქცენტი გაკეთებული, ძაფით იქნება დიდი ნამუშევრები. ჩვენ სხვადასხვა შეგვიძლია სანამ მოდის მოყვარულები და თბილისის მოდის კურეული სტუმრები ჩვენებაზე ნახავენ, ჩვენს მაყურებელს აქვს შესაძლებლობა რომ ორი კოსტიუმი ნახოს განცა ჯანაშიელსი, რომელსაც წარადგენს თბილისის მოდის კურეულზე, ხო? ნახოთ, ნახოთ. კი, ნახოთ, ველოდებით. მინდა რომ ძალიან შემოვიდნენ ჩვენი მოდელები. და ლამაზი გოგოები ჩვენი. პრინციპი. რაც კვანცამ თავარი ხაზი რაც გასდევს ჩვენს კოლექციას. აუცილებლად არის. ყველანაირად მეცადე ყოველ შემთხვევაში, რომ ყოფილიყო ეს ხაზი დაცული, მეური ვიფიქრე და დო დაიხარჯა ამაზე, რომ გამოიხატოს ხაზი. მე ვფიქრობ, ეს ხაზი იგრძნობა ქსოვილში, ეს ხაზი იგრძნობა თვითონ სილუეტებში, აი კაბის სილუეტებში, აქ არის გამოყენებული გოდეები და ეს გოდეები. მე თვალს ვერ ვაშორებ. მოკვირდები ყველა. ხო. თქვათ აი ეს კაბის ზემოდან გაშვებული გოდეს ფორმის კაბა გამეორდება რამდენიმე სილუეტში იქნება ქვედაბოლოებით, ესეთი სტილის მიდიკაბებით და რაღაც ვერსიები იქნება ამისი. ასევე მაქვს ნაკარგები, რომელიც ფიქრობ, რომ ნამდვილად ჩემი აღმოჩენა და ვიმუშავეთ ერთად ამაზე და საინტერესო ნაკარგი გამოვიდა ბოლო ჯამში. ძალიან ლამაზი. ძალიან ხარია თუ მოგწონ. და მექნება გამოყენებული მუქი ფერი ბორდო, ეს არის ატმის ყავილის ფერი, ლურჯი ტონები, წვანე და შავი. ეს არის ჩემი ფერები და ჩემი ტრენდი. გვაქვს თქვენ ხართ შემდგარი დიზაინერი, ხო? აი თქვენთვის მაინც რა მნიშვნელობა აქვს თბილისის მოდის კურეულში მონაწილეობის მიღებას? ეს არის კიდე მეტი წარმატებისთვის გადადგმული ნაბიჯი, საკუთარი თავის გამოცდა, რას ნიშნავს? ეხა შევეცდები მე ჩამოვაყალიბო, რამდენად მნიშვნელოვანია მიიღო მონაწილეობა. ანუ ჩვენ გვაქვს ორი მაღაზია ქართველი დიზაინერების ბათუმშიც და თბილისშიც. ნუ ეს უკვე მე შევაწყვეტინებ, მანამდე გვანცა იყო მოვლენილი როგორც ბაიერი ჩვენ მოდის კურეულში, ესწრებოდა როგორც მყიდველი. იმიტომ რომ ქართველ დიზაინერებს ყიდეს თავის მაღაზიაში და სხვათა შორის ძალიან დიდ პოპულარიზაციას უწევს. ანუ ეხა დაუბრუნდა თავის რეალურად ჩემთვის ჩემი თავის რეალიზება შედარებით ალბათ უფრო ადვილია, იმიტომ რომ არის ორი მაღაზია და მუშაობ მე მაღაზიაში ჩემთვის ჩუმაწყმა რა წინა კოლექციაც გაკეთებული იყო, უბრალოდ ლუკბუქის სახით მოხდა ეს ყველაფერი და შემდეგ წავიდა ამ ორ მაღაზიაში და იმუშავა წარმატებულად. და ეხა რამდენად მნიშვნელობა აქვს, ეს ის არის რომ ყველა ადამიანი სურვილი აქვს რომ რაღაცნაირად შენი კოლექცია მოახვედრო ფარგლებს გარეთ და ძალიან დიდი დაინტერესება არის. ეს შედეგი აქვს ხოლმე Fashion Week-ს გარეთ. რა თქმა უნდა, აი მე გეტყვით ნათელ მაგალითს. ჩვენ ლოკაცია შევიცვალეთ თბილისში, მქონდა ვაკეში ქართველი დიზაინერების მაღაზია, ეხა გადავედით ტურისტულ ბილიგზე, ასე ვთქვათ, ეს არის შარდენის ქუჩა. იქ ხვდება ბევრი ტურისტი. ძალიან დიდი გავლენა არის ამათი იმიტომ რომ შემოდიან და ცნობენ პირდაპირ ბრენდებს, არ მინდა გამოყვე ხა სახელები გვარები, იმიტომ რომ უკვე ბევრი ვართ ვისაც ცნობენ და აშკარად ეს დამსახურება დიდი წვლილი უძღვის თბილისი Fashion Week-ს. ჩვეულებრივად რუსები, ყაზახები, განსაკუთრებით უკრაინელები, აზერბაიჯანელები მარტივად ცნობენ ბრენდებს, პირდაპირ მიდიან ხშირად ვის რომელი საყვარელი დიზაინერი წავს და ნუ ეს არის სასიამოვნო. აქედან გამომდინარე, ჩემთვისაც აუცილებელი გახდა, რომ დავიწყო მეც ნელ-ნელა მუშაობა ამათთან ერთად, მივიღო მონაწილეობა უკვე სტაბილური სახით და ნელ-ნელა დავიწყო მეც ფარგლებს გარეთ მოხვედრა, რომ მეც მიცნობ. ჩვენებას როდის ნახავთ თბილისის მოდის კვირეულის ფარგლებში? როდის იგეგმება თქვენი ჩვენება, რა დღეს არის? ჩემი ჩვენება არის 30-ში. 9 საათზე.
39 საათზე. Მოკლედ ახლა გოგოებო რაღაცა მე და გიორგის ქონა პატარა დიალოგი აქ და პარასკევობით თითქმის ყოველთვის გვექნება ხოლმე ესეთი ქალური თემები და გიორგი არის მოწაჭია. ამიტომ გიორგის და არ ამარტო გიორგის ალბათ ბერ მამაკაც რომელიც გვიყურებს აინტერესებს თუ იქნება მამაკაცის ხაზი წარმოდგენილი რომელიმე დიზაინერის მიერ. ორი დიზაინერი რაღაც ნაწილი კოლექციის იქნება მისული მამაკაცებისთვის. მე მგონი თუ არ ვწდები დალოდ ჯგუფს აქვს და გიორგი შაღაშვილს ექნება მამაკაცის დაწერა. არ არის მხოლოდ ქალბატონების ქალებს. მამაკაცების დაინტერესება არის? აი რატო არაკეთებენ დიზაინერები მაგალითად შირაც კოლექციებს მამაკაცებისათვის, იმიტომ რომ ქართული მამაკაცები არ რისკავენ აყვნენ ბოდის სახოპებს. არიან რამდენიმე დიზაინერიც აკეთებს აკრანი მაგალითად. მე მაქვს მაგალითად ჩამოყალიბებული აზრი, რატო ვერ მოხდა ამ ხაზით განვითარება ჩვენთან. საქართველოში ქართველ ქალბატონს უყვარს ისეთი სამოსის ჩაცმა, რომელიც ინდივიდუალურობას ხაზ გაუსვამს. ბარიერი დაიწყო. არ არა, ერთი წუთი ეცდილობენ, მაგრამ აი ეს კლასიკური გაპრანჭვა აქვთ მაინც და მასიურად ვგულისხმობ მე ამბავს. შეიძლება აი ბრენდულად აი რაღაც ბრენდები ხო არის უცხოური სახელების. აი იქ იმ სახით უყვარს და უფრო კრეა ჩვენ ნიშა არის კრეატიული ვიყოთ და ვიყოთ ინდივიდუალურები და ზუსტად იმ ნიშას ვეკუთვნით ჩვენ ვისაც ძალიან უყვარს განსაკუთრებით ინდივიდუალური ჩაცმა არ არის მოთხოვნა მამა არ ვიცი ამ დიზაინერებს უნდა კითხოთ მე მე მგონია რომ უფრო ნაკლებად რისკიანები არიან მამაკაცები რასაც ჩაცმა და სპეციფიური ბაზარია ნაკლებად უნდა რომ ინდივიდუალურები იყოს ვიზე რაღაცა ხაზი მოჩნდება ერთგვარად მამაკაცები ბაზრობენ ქართული მამაკაცები რაღაცა ბაზარი რომ მოერგოს თვითონ მომხმარებელს და ალბათ ესეც იქნება. როდესაც თბილისის მოდის კვირაზე მოხდები, ყოველ წელს, ყოველ სეზონზე რაღაცა სიახლე ხდება ინტერიერში, ყოველთვის ცდილობ რა რაღაცა გამორჩეული ინტერიერი დაახვედრო მოსულ დამთვალიერებელს და მაყურებელს, ესე რომ ვთქვათ. წელს რითი იქნება ისი და ინტერიერი გამორჩეული იქნება რაღაც შემოდგომის დეტალები თუ აი რა იქნება შეგვიძლია? თქვენ ინტერიერს რაც შეხება, აი წეგან ვილაპარაკე რომ ყოველთვის ვცდილობთ რომ რაღაც არ გამეორდეთ და შევარჩიეთ ახალი უფრო საინტერესო ინტერიერი. ჩემს გუნდთან ერთად არ ამარტო თაკო თბილისის მოდის კვირაულის ჯგუფთან ერთად ამაზე დიდი ხნით ადრე ვჯდებით და ვიცხებთ ფიქრს რომ პირველი აბა ლოკაცია სად დავით მოვივლით თელ თბილის ვეძებთ და ნუ ბოლოს რაღაცას აღმოჩნდით სამწუხაროდ არ ვართ განებიურებული მე არ გვაქვს ბევრი კარგი ისეთი ადგილი სადაც შეიძლება ჩატარდეს ან რაც მოგწონს ძალიან დამდგრეულია ვარდების ბაღმა გაამართლა ხო ვარდების ბაღი იყო ძალიან კარგი წინა სეზონზე ჩატარდა ვარდების ბაღში წელსაც ფიქრობდით რომ მან ჩაგვეტარებინა მაგრამ აი შემთხვევით ესე აღმოვაჩინეთ ეს დიზაინ ცენტრი და რო შევედით ყველა კითხვებს აქ ვაკეთებთ. ისეთი განსხვავებულ დეკორაციებს რაღაცებს თუ გულისხმობთ, არ გვექნება, იქნება სადა. კონცენტრირებული რო იყოს დაბრუნდება იქნება თბილისის ფეშენ ვიკის თავისი აჯენდათი, საიმიჯო ფოტოებით და რაღაც სპონსორების კუთხედან და ასე შემდეგ. და თვითონ დიზაინერების გაფორმებაც როგორი რომ ეცი კოლექციიდან გამოდინა თუ ვინმე დიზაინერი უნდა რომ რაღაც შემოდგომა კონდეს ან თოვლი წამოვიდეს ანუ რაღაცა უკვე ინდივიდუალური არის. არ ყოფილა ზუსტი იდეა რომ აღშენებულიყო ან სადმე შეგეძინათ ფართი და ყოფილიყო ეს ქართული მოდის მექა და იდეა ალბათ არის. იდეა არის. აღარ გემოგზაურებთ იდეა. ეხა მშენებლობას. გემიერები. აა ზოგადად არის ესეთი იდეა ჩვენს მეზობელ ქვეყნებშიც არის რომ ერთი ადგილი აქვს და სული დაბაზე ეს ფილარმონია ესე იყოს თქვენთვის რაღაც ჯერჯერობით არ ვიცი მაგრამ მოგიწევა არ არის უფრო ალბათ დიდ ტენტზე ვფიქრობთ ვიდრე რაღაცა შენობის აშენებაზე იმიტომ რომ ჩვენი პარტნიორი თბილისის მოდის კვირაულის არის ჯორჯი ნიუენცი მათ აქვთ ეს თეთრი კარვები სადაც პირველად ვეშენდი როდესაც დავიწყეთ მან დავატარებდით და იყოს სიახლე საქართველოსთვის მაგრამ უკვე პატარა არის და გვინდა უფრო დიდი რო გქონდეს სოფლიო მოდა ტენტებში ატარებს უფრო მეც ჩვენებს. ჩვენ კიდევ ერთი სტუმარი უნდა შემოგვიერთოს გოლ ადამიანი დიზაინერი რომელიც წარმოადგენს დალოც.
და ჩვენ ნახავთ ასევე ყველა კოლექციას. ო, ნახავთ რა კარგია. გამარჯობა. ნახავ, კი, მე ძალიან კარგი. გამარჯობა. კოლექციები. რუსკა შეთანდა. რუსი ჩემ მიგა. რუსი ჩემ მიგა. სამარჯობათ. როგორ ახალგაზრდა? კარგად თქვენ როგორ ხართ აღიარებული კოლექციის მუშაობის? მორჩი კოლექციას. რატომაც ისეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ ან შეიძლება სტერეოტიპია, რომ ქართველი დიზაინერები ბოლო წამამდე აკეთებენ. აი, ეს ხაცი არის რა და ხო და აღარ არის. აღარ არის. ანუ გოლოშენ შემთხვევაში. აი, ბოლომდე ვერ დაიგე. აი, ხარიშხი ძალიან დაიწყო. აჰა. საერთოდ ყოფილა, როცა ჩვენება ყოფილა და კიდე მანქანაში აიძულებდნენ ყოველგვარ. აი, ხო რა ეტაპია. ეხა უკვე თითქოს დამთავრებული არის დარჩა მარტო აწყობა, აწყობა და რა არის მე იქნება თვითონ კოსტუმი დამთავრებული უკვე ყველაფერი. შენი ქალი როგორია გითხარი? ჩემი ქალი როგორია ეს არ ვიცი, ძალიან თავისუფალი და ყველასთვის ვეცადე რომ კოლექცია ყოფილიყო ყველა ასაკზე მორგებული და ეს რაღაც ბარიერი არ ყოფილიყო და ყველა ადამიანს შეეძლო თავისთვის რაღაც ენახა. მე მგონი ეს გამომივიდა ესე კონკრეტულად რაღაცნაირი ქალი არ მყავს. რაღაცა თემა რომელიც გასდევს თქვა კოლექციას. არის ეს არ მაქვს ხოლმე ესე თემა, იმიტომ რომ ყოველ რაღაცაც თემას ვიღებ, მაგრამ იმ თემაზე ვფიქრობ და ცოტა ვიზღუდები მუშაობის ხრ, ამიტომ ცოტა ყოველთვის უბრალოდ რა იდეებიც ვაქვს, ისინი გავახორციელო, ერთად შევკრა და მე ადამიანები თვითონ დაარქმევენ სახელებს თემას და ამას შემდეგ. ისერი კოსტუმი იქნება წარმოდგენილი. დაახლოებით 25 კოსტუმამდე იქნება. და რა ფერებია მეტად აქტიური? ძალიან ბევრი ფერი გამოვიყენე, ყვითელი, ლურჯი, შავი, ძალიან მიყვარს კიდე ბრჭყვიალა ფაქტორები და ძალიან ბრჭყვიალები არის კოლექციაში. იცი რა აბსტრაქტულად ისევ რო არ ვისაუბრო, ისე ვაჩვენებს ყველანაირი. მოდელს მოდელებში მომარტო მოვიტანე. ხო შემოვიდნენ მოდელებში. ხო შემოვიდნენ. შემოვიდნენ. ჩვენ გვინდა რომ მუსიკაც იყოს თან. აი, ფერებიო და. იცი რა, შავი წამოიღო ამ დროს სტუდიაში. ძალიან ლამაზი კაბა. ძალიან ლამაზი კაბა. აა, ნუ ძალიან. რა გოგონაზე? ხო, გოგონაზე რა არაფერი ვთქვა. კი, ნამდვილად. მე ეს გამორჩეულობა. ძალიან როგორ მომწონს, ფეხსაცმელი. ფეხსაცმელი. იცი რა, შეგიძლია ყოველთან მოხვიდე გოლას გვერდით. ჩვენც რა დავინახოთ ფეხსაცმელი. აა, ფეხსა ესეთია პრაქტიკული პრინციპი, ყველა შეიძლება ჩაიცვას და მოირგოს. შეიძლება შეგიძლიათ ყანაერ ფასადს შეურჩოს, ყანაერად ჩანდეს აბსოლუტურად და ყანაერ იმაზე მოირგო. ძალიან ლამაზია. ანუ ეს კავა მაღალქუსლიან სადა შავ ფასადს ვაძებთ ძალიან ლამაზი. ჩვენ ვარიერება შევაჩერებს. შეცვალე. ხო რაღაცა და ტენით უკვე ფასადს ვიდე. ძალიან ლამაზია. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ძალიან ლამაზი. ლამაზი გოგო და გოგო თან ისეთი იყო თვალს ვერ მოზიდა. ეს არის ჩვენი სააგენტოს მოდელი მარიამ ხედროვი და სხვა გოგონების ჩვენი სააგენტოდან არის ერთ სიტყვა ნინი კაკაბაძე ჩამოვიდა ახლა მილანიდან თბილისის მოდის კვირაულისთვის. იქ იყო, იქ მუშაობდა. ეს რომელი კვირაულისთვის მოვიტაცეთ ცოტა ხანი. მოდელები თვითონ როგორ ემზადებიან? მოდელებისთვისაც რაღაცა განსაკუთრებული დღეებია, იმიტომ რომ სამწუხაროდ ხო, არ არის. წლის სხვა მონაკვეთში არ ხდება მსგავსი ღონისებები ხშირად ჩვენს ქვეყანაში, ხო? და რაღაცა მოდელებიც გქონია, რომ დღესასწაულია მათთვის ეს სამუშაო კვირაულის რამდენიმე დღე. მოდელებისთვის ეს არის ყველაზე აქტიური პერიოდი, იმიტომ რომ არა მხოლოდ თვითონ კვირაულის დღეები, მანამდე მიდის მომზადება, გაუთავებელი მოზომა, ტანსაცმელების გადაღებები, რაღაც მილიონი დარბიან გიჟები იციები დამსაძე იქ იმსაძე აქ და ძალიან კარგია, ძალიან ევროპული, ანუ სიცოცხლე ჩქეებს. ჩქეებს რა თქმა უნდა, ბუქით ხელში. და ყოველს უხარია და სხვათა შორის ესეც ძალიან კარგია ეს ღონისძება მათთვისაც და ანუ ძალიან ბევრ მოდელს ახმოვა ჩვენ თხოლმე ან კონკრეტულად ვეძებთ მაგალითად ჩემი სააგენტო იწყებს ადრე მზადებას ასე ვთქვათ მოდელებისთვის და დავდივარ და კასტინგებს ვატარებ სხვადასხვა უნივერსიტეტებში, ინსტიტუტებში, ქუჩაში ვეძებთ, არ ვიცი რა ახალი სახეები აღმოვაჩინოთ მოდის კვირაულისთვის. ბევრი გოგოა საჭირო, ყველა სააგენტო მუშაობს მოდის კვირაულზე. და რა ვიცი, ძალიან კარგია მათთვის. გადასარევად გაგერჩიათ თავი ამოცანისთვის. თაკო ზუსტად რა ვთქვათ? რა რიცხვში დაიწყება და როდის დამთავრდება? ესე იგი ახლა იქნება მე-10 სეზონი თბილისის მოდის კვირაული. საიუბილეო. არა, წელიწადში ორჯერ არის. 5 წელი, აი, 5 წელი რასთან. ბიჭო გითხო აი. არა, სუფთა ბიჭო. სხვა სეზონზე ეს კი. არ არის გათვითნობიერებული. ორზე უნდა გაყო. მე-10 სეზონია და დაიწყება 27 სექტემბერს, კარგად, 27 ოქტომბერს დამთავრდება 31-ში. 5 დღის განმავლობაში ვიხილავთ 20-მდე ქართველი დიზაინერის კოლექციას, ერთი გვეყოლება აზერბაიჯანელი დიზაინერი, მასტერკლასები, შოურუმები,
I'm going to call a police.